აქ იყო ხანძარი ხალხო. დაიწვა ორი ავტომობილი. ანუ კიდე ორი დაიწვებოდა რომ გაიყვანათ. ვაიმე. აი უყურეთ, აი მე იმაზე მიშია, ანუ ნახეთ რა. დენი დაიწვა თუ ხეები დაიწვა და რა ვიცი რა. ხეები დაიწვა ბაღე კიდე. ახლა აი მოქმებია. ორი მანქანა დაიწვაო. აფეთქდა ერთი. ანუ ხო, ანუ სად ვართ შენ, უყურეთ ახლა და ჩემი მანქანა კი არა და ჩემი ფანჯარა წინაღან დაიწვა. ანუ იმდენად ის იყო, ბოლი იყო რა. ვაიმე. ისეთია ხალხო, ისეთი. დაგიბრუნდებით შემდეგი ეტაპით კარგად..